ნებისმიერ ასას ჰყავდა თავის ბუა. ხო? ეხლა მაგალითად ხშირად გამიგია რაღაცა ქენი თორე პოლიცია მოვა. ხო? თანამედროვე ბუა. რაღაცა, ხო, ნებისმიერ ასაკს ჰყავდა თავისი რაღაცა, იყო დევები, იყო რაღაცა მაჯლაჯუნები, რაღაცები, ეშმაკები და ასე შემდეგ, ხო? ან კიდე მეორე მომენტია, იცოდე რაღაცა ჭამე, თორემ ექიმი მოვა და ნემსს გაიგედებს. რა თქმა უნდა, ბავშვს უყალიბდება აბსოლუტური ნეგატივიზმი აი ამ მოცემულობების მიმართ, თუნდაც ექიმის მიმართ და თუნდაც პოლიციის მიმართ ამ დროს. პოლიციელი პირიქით დაცვის სისტემაა, ხო? პოლიცია რატო შექმნა ადამიანმა? დაცვის არის, ხო? ჯარისკაცი რატო არის და დაცვის არის და როგორ შეიძლება ის ჩაუდო თავიდანვე? ნათქმა უნდა. ნათქმა. და რაც მთავარია, ესე იგი, ექიმთან ურთიერთობა დაყვანილია ტკივილზე და არა პირიქით შვებაზე, პირიქით ამას ხო იმახსოვრებს ეს. გამიგეთ?.